დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც ხდება ხოლმე, არ აქვს მნიშვნელობა ზაფხულია თუ რომელი სეზონია, ღრუბელია, წვიმს თუ ქარია, რატომღაც პარასკევ დღეს განსაკუთრებული ემოციები სუფევს და აღრთოვანებული ვარ ბატონი ზალის არტისტის მითხოლმე, როგორი ანცია კადრს მიღმა და როგორ სერიოზულ სახეს იღებს ხოლმე წამებში, ასე რომ ბატონი ზალი მინდა წარმოგიდგინოთ და ბატონი ანტონი, რომლებიც ტრადიციულად პარასკევ დღეს ჩემ სტუდიას, მოკრძალებულ სტუდიას ამშვენებენ სხვათა შორის, როგორ ხართ აბა მითხარით? მოგესალმებით, კარგად გძნობთ თავს. ძალიან კარგად. ანცობის ხასიათზე ვართ. კი ბატონო. სერიოზული სახით. სერიოზული სახით ანცობა. ანტონ, როგორი კვირა იყო? რა ხდებოდა მნიშვნელოვანი, საინტერესო? ძალიან კარგი კვირა იყო. კერძოდ რა მოვლენებს გამოიჩენთ? ვარჯიშები დაკვირთული. ვარჯიშები რა კუთხით გულისხმობ? ფიზიკური ვარჯიშები, გონებრივი ვარჯიშები. აჰა, რისთვის ამზადებით? ცხოვრებით ისევ ზარში რა ხდება იმისის დასაწყისში? ჩემპიონატია უმაღლესი. ბატონო ზალ, ჩამოგვიტანეთ ბროლის? ვერა. რატომ? არ გვეყო ძალები. როგორი შთაბეჭდილებები ჩამოხვედი ჯამში? ახლა შეიძლება ბროლის ბოვერ ჩამოგვიტანე, მაგრამ ორი დღე გაატარე დედაქალაქში, ხო? რა რა გარემოში, ინტელექტუალებში და დასაწყისისთვის არ აუშავდა. ამას პარეზე პირველად მომწონდა. ანუ რაღაც გამოცდილება იმის მიუხედავად, რომ გვაქვს ამდენწლიანი გამოცდილება, ეს გამოცდილება იყო ერთგვარი და ერთგვარი გამოცდილება. ერთ დღესაც დაადგება დრო, რომელიმე ასპარეზიდან ბროლის ბუსთან ერთად მეწვევით, ხო? ვისურვებდი, რომ ეს მალე მოხდეს. სხვათა შორის ბატონო ზალ, თქვენს მეზობლად ყიჟინი იყო სტადიონზე. გესმოდა თუ თბილისში იყავი? არა, არა. ეს იყო 4 შაბათს. და რა ხდება? ყიჟინი გესმოდა და მაქედან ასკნირა და რა? კი, გორის დილა და არა, სამტრედია, არა, სამტრედია და ტორპედო. მგონი აგერია ახლა თქვენ. 4 შაბათს არა? აა. სამტრედია. სამტრედია და ტორპედო. 4 შაბათს სამტრედია. სამწუხაროდ ფრით დასრულდა. კი ბატონო. კარტოფილი ფრით? მოკლედ. კარტოფილი ფრით დასრულდა ეს. სხვათა შორის კარგი სანახაობრივი თვალსაზრისით კარგი თამაში იყო. ვიხილეთ თქვენი ფოტო მეგობრებთან ერთად. კი, სხვათა შორის. სიხალვათე იყო სტადიონზე სხვათა შორის. ეს სხვათა შორის დასაწყისი იყო. მეორე ხალხი იყო სხვათა შორის. და არ იყო ცოტა ხალხი, მინდა გითხრა რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს და თან თამაშის საწყისებს თუ გავიხსენებთ, რომ თითქმის 9 საათამდე 15 წუთი დადრე დაიწყო და რაც შეეხება ჩემს მეგობრებს სხვათა შორის და კარგი როკერები და პანკები არიან და მეხარია რომ სტადიონზე ვიხილე მონატრებული მეგობრები. იმედია ჯუნგლებში არის ჯექით. რა თქმა უნდა, ჯუნგლებთან ახლოს ვიყავი, ასე რომ კიდევ გავიმდიდრე ჩემი მოკლე თვალსაზრისი. თუ ტორპედოზე მიდიხარ, აუცილებლად ჯუნგლებში ან მის მიდამოებში უნდა იჯდე. კი, გამიმართლა ამ კუთხით. იქ არის ქუთაისური ფოლკლორი და იქ იბადება და სკაბრეზული ფრაზები. სხვათა შორის ძალიან ბევრი რამ ვისწავლე და ავითვისი, ასე რომ მოვიკითხოთ ჯუნგლები, ტორპედო და ბევრი წარმატება ვუსურვოთ მათ. და მოკლედ ზალ, განსაკუთრებით ჩვენ სამეულში თქვენ რაც არ უნდა ხდებოდეს ირგვლივ, მაინც პოზიტივებით იწყებ ხოლმე და აქცენტს აკეთებ. ასე რომ ბოლო პერიოდში ბევრი დანაკლისია და ეს კვირაც რაღაც დანაკლისით იყო, მაგრამ ჩვენ არ ნიშნავს იმას, ხო, რაღაც უფრო ტრაგიზმში ჩავარდეთ და დეპრესიაში პირიქით. უნდა გავულამაზოთ ერთმანეთს ყოფიერება. კი, არა, უბრალოდ აღნიშნოთ, რომ გენიალური ადამიანი დაკარგეთ. ძალიან სამწუხაროა, მიუსამძლებ ოჯახს. ოჯახს და სულიად საქართველოს. სულიად საქართველოს და მთელ მსოფლიოსაც, იმიტომ რომ არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში აღიარებული ადამიანი. ყველა ქვეყანას ყავს ეპოქალური ადამიანები, ხო? განსაკუთრებით ხარია, რომ ქუთაისში დაიბადა რეზო გაბრიელი. და ჩვენს არა მარტო დაიბადა, ბავშვობა გაატარა და უმეგესობა უკავშირდება, მოგონებები უკავშირდება, ფილმშიც არის ჩვენები. აი ქუთაის. მოკლედ, მე მინდა ვთქვა, რომ კარგია, როცა ამ ეპოქალური მოვლენებში და ადამიანების გვერდით გვიწევს ჩვენს არსებობა, შეიძლება რაღაც პირადად არ ვიცნობდეთ ხოლმე კონკრეტულად ამა თუ იმ გენიალურ ადამიანს, მაგრამ მაინც კარგია, რომ ვართ იმ ეპოქის შვილები, როცა ამდენი ნიჭიერი, განსხვავებული და სხვა სამყაროს, ასე ვთქვათ, გაზომილების ადამიანების გვერდით ვართ. ასე რომ მიუსამძიმროთ ოჯახს პირველ რიგში, მეგობრებს და შემდგომ სრულიად საქართველოს. დავიწყოთ ფილმი, რომელიც ამ შემთხვევაში ანტონმა შეარჩია და ლოგიკურიც იყო, რომ უნდა შეჩერებულიყო არჩევანი. არ ვიცი ამ ფილმზე, მაგრამ შეიძლება და სხვა ფილმიც, მაგრამ არ ვიცი, თქვენ რატომ გადაწყვეტთ, რომ დღეს ბიოგრაფი, ერთგვარი ბიოგრაფიული ნამუშევარი არის, თვითონ სცენარის ავტორი, მხატვარი და რეჟისორი მისი შვილი არის და საკმაოდ კარგად არის გადაღებული და აღსანიშნავია, რომ ქუთაისში შედგა ამ ანიმაციის პრემიერა თეთრ ხიდზე. კი. მეც გახლდით და ძალიან ვისიამოვნე
აი ამ შესანიშნავი ნამუშევრები. Sal, და როგორი რაღაცნაირი ანიმაცია, ხო, კონგრეს ვერ დატოვებს, ალბათ ვერავის. ასაკის განორჩევლად იმდენად ძალიან კარგი ანიმაცია და მეტად ინტელექტუალური და მეტად სიღრმისეული ჩემი გადმოსახედიდან. პირველ რიგში რეზო გაბრიაძე იმდენად დიდი ინტელექტუალი იყო და იმდენად ღრმა წიაღსვლებით გამოირჩევა მისი ფილმები და უდიდესი მასალის მოპოვება, რაც მას უწევდა აი ამ ფილმებისთვის, ყველაფერი რა თქმა უნდა მის გონებაში ილექებოდა და უდიდეს შრომას წევდა ის ნებისმიერი სცენარის დაწერის დროს. და იმიტომ არის ეს ფილმები განსაკუთრებულად აღსანიშნავი. რეზო გაბრიაძეს და იმ ადამიანებს, ვინც ამ ფილმებზე მუშაობდნენ განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, საბჭოთა კავშირის პერიოდის დროს, ბევრი შეფარული იდეის ჩამოყალიბება და წარმოჩენა უწევდათ იმ სახით, რომ საბჭოთა ცენზორები ამ ყველაფერს ვერ მიხვდარიყვნენ და თან მიზნობრივ აუდიტორიამდე მისულიყო ის აზრი, რაც ავტორებმა ჩადეს აი ამ ყველაფერში და ამას ჭირდება განსაკუთრებული ნიჭი ადამიანების მხრიდან, განსაკუთრებული ნიჭი სცენარისტებისგან ამ შემთხვევაში და შემდეგ უკვე რეჟისორის მხრიდან, რომ ეს ყველაფერი კარგად იყოს შეფუთული და ეს იდეალურად შეასრულა რეზო გაბრიაძემ და იმიტომ ვარ ამაყირო ეს ადამიანი ქუთაისში დაიბადა, ქუთაისში ცხოვრობდა და უკვე შემდეგ საბჭოთა კავშირში და მთელ მსოფლიოში გაგვითქვა სახელი და ნამდვილად დასანანია, რომ ასეთი ადამიანები ჩვენს ირგვლივ აღარ არიან. მაგრამ მათი სახელი მუდამ იცოცხლებს იმ თავიანთ ნაწარმოებებში, რომელიც ჩვენ მათ დაგვიტოვეს და უამრავ თაობას კიდე დღეიდან გადაეცემა ის უდიადესი ფილმები, სცენარები. არისო რეზო გაბრიაძე მხოლოდ სცენარისტი და მხოლოდ თქვათ ამ ფილმოგრაფიაში ჩართული ადამიანი, მრავალხრივ განვითარებული ადამიანი იყო და ნამდვილად ვისურვებდი, რომ ძალიან ბევრი იყოს მისი მსგავსი თუ არა მის დაგვარი ადამიანები ჩვენს ირგვლივ. ანტონ, დავიწყოთ ხო? ფილმზე, ანიმაციაზე საუბარი. ძალიან კარგად იწყება, ასე რომ ვთქვათ, თვითონ ბატონი რეზოც იმ პერიოდში არის დაბადებული, როდესაც მაშინ პატარა იყო მეორე მსოფლიო ომის პერიოდში და იმის შემდგომი მოვლენები და იწყება იმ კადრით, რომელიც ძალიან კარგად არის დახატული და თვითონ განხორციელებულიც, თვითონ მუსიკაც ისეთი ძალიან ლამაზი არის, იწყება თვითფრინავის ჩამოვარდნით. ბიძამისი თუ არ ვთქვი, დედის დედმამა არის, ბიძამისი თვითფრინავი ჩამოვარდება და ამ სამწუხარო კადრით იწყება ეს ანიმაცია, როდესაც ბებია და ბაბუა დამწუხრებულები არიან აი ამ მოვლენით და გუშინ უყურებდი ბატონ რეზოსთან ინტერვიუს სამწუხაროდ ქართ საქართველოში. არ მოიძებება, ერთი ორი ინტერვიუ არის და რუსეთში ძალიან ბევრი არის თვითონ ბატონ რეზოსთან ინტერვიუები და მეორე მსოფლიო ომზე საუბრობდა და ზოგადად თქვა, რომ მეც ვეთანხმები, საქართველოდან ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა და 700,000 კაცი წავიდა მეორე მსოფლიო ომში და საკმაოდ დიდი რიცხვი არის ეს ჩვენ ასეთი პატარა ქვეყნისთვის და 300,000 დაიღუპა. და რა ვიცი, აი ამით ყველაფერი ნათქვამი არის და თვითონაც ძალიან კარგად აქვს ეს ნაჩვენები აი იმ თვითფრინავის ჩამოვარდნის კადრში, რომელსაც სამ თვითფრინავს ჩამოაგდეს, მაგრამ სამწუხაროდ თვითონაც ჩამოვარდება. როგორ გრძელდება ჩვენი ლამაზი საყვარელი ანიმაცია? ჩემთვის განსაკუთრებული არის, როდესაც ეს ყველაფერი ქუთაისში ხდება და აი ქუთაისურ ისტორიებს და ქუთაისურ ამბებს აღწერს და რეზო გაბრიაძე აქ ყვება, რომ ყველა განსაკუთრებულად რაღაცნაირად ეგზალტირებული იყო. მეორე მსოფლიო ომი მიმდინარეობდა და თვითონ 1926 წელს დაიბადა და ზოგადად რთული ვითარება იყო ყველა კუთხით და ერთადერთი ნათელი წერტილი იყო ბიბლიოთეკა ნომერი 6, სადაც ის თავის ფილოსოფოს თუ მეცნიერ ვირთხას ხვდებოდა და პოლიტესთან იმ ადამიანებს, ვინც იქ ბიბლიოთეკარებს წარმოადგენდნენ და განსაკუთრებულად კარგად აქვს წარმოჩენილი აი ის ხიფათიანი გზა, რომელიც
მას სკოლამდე მისვლაში უნდა გადაელახა და ის გზა, რომელიც ბიბლიოთეკამდე მიდიოდა და ძალიან კარგი არის და კარგი მაგალითის მიმცემია ახალგაზრდებისთვის, როდესაც ყველაზე ნათელი და კარგი წერტილი მისთვის ბიბლიოთეკა იყო და იქ ორი ქალბატონი, რომელიც ხვდებოდა მას და დიდი სიხარულით თუ სიყვარულით იხსენებს ჩვენ ზო გაბრიაძე აი ამ ყველაფერს. თუმცა ქუთაისური ყოფა თუ დავაკვირდებით ქუთაისურ ყოფას, იქ ყველა არის ფაქტიურად წარმოდგენილი. ქუჩაში მოსიარული ადამიანები, აი ეს ანიმაცია წარმოადგენს თითოეული ფენის წარმოადგენელს, თითოეული სამსახურის წარმოადგენელს. ყველა რა თქმა უნდა აგრესიული იყო. აგრესიული იყო ჩვენი რეზიკოს ომის შემდგომ რეზიკოს მიმართ და ყველა ერთითო ალიყურს უთავაზებდა ხოლმე ჩვენს ეზოს, მაგრამ აი ამ დაბრკოლებების მიუხედავად ის სულ ცდილობდა რომ თავის ბიზნესთვის მიეღწია და უსაფრთხოდ მისულიყო სკოლამდეც და უსაფრთხოდ მისულიყო ბიბლიოთეკამდე. თუმცა ეს აწუხებს ადამიანს და ალბათ ეზო გაბრიაძე ზუსტად აქედან გამოეწყო რომ ასეთ გენიოსი ჩამოყალიბდა მისგან. საინტერესოა მისი მოგზაურობა სოფელში, ხო? და ჰობი, რომელიც და რიტუალი, რომელსაც ის ახორციელებს ხოლმე სოფელში წასვლამდე. ნამწვავების, სიგარეტის ნამწვავების. რა გეწოდებული ხალვა, რომელიც მხოლოდ წააკითხული ხონდა. სანამ აი ამ ეპიზოდს ვიტყვით, მანამდე აღსანიშნავია სკოლაში მისვლის ეპიზოდი, რომელსაც ლენინის და სტალინის მოჩვენებითი ფიგურები განიხილავენ თუ როგორ დასაჯონ ჩვენი თავარი გმირი და დახვრეტის ბრძანებასაც კი გასცემს ლენინი, მაგრამ სტალინი რატომღაც შემბრალებლურად გამოდის და ჩვენიანია და ვაპატიოთ ამ ერთხელ ამბობს. რა შეეხება აი ამ სიგარეტის ნამწავების სახეობას, თავის ბაბუისთვის აგროვებდა, რომელიც ჩიბუხს ეწეოდა და ყველგან თითქმის ქუთაისში, სადაც სიგარეტს ეწეოდნენ, უყა რაულებდა, ასე რომ ვთქვათ, და როდესაც გადააგდებდნენ ამ ნაწოს, ჩადებდა ამ ხალვის ყუთში. როგორ ამაყად აგროვებდა ხო, რომ ბაბუს გაახარა. რომ ბაბუას გაახარა. და შემდგომ გადაადგილების საშუალებაც ხო, ესეთი ურემი, რომელსაც მის პატრონს ფიჩხი ჰქონდა ჩამოტანილი, ვერ გაყიდა და ისევე უკან. მაგრამ ჩვენი რეზოსთვის მოიძებნებოდა ურემზე ადგილი, ხო? ესე გულწრფელად შეხტა და გზა განაგრძო. ნამწავების და მოგროვებაც კი მოასწრო და შემდგომ დაეწია. საქმიანი იყო. ზალ, საით მიემართებოდა ჩვენი რეზო? და განსაკუთრებით სანამ აი ამ ნამწვებს აგროვებდა, ეს ანიმაცია გამსჭვალული არის დიდი ირონიით და სარკაზმით, როდესაც ყველაზე ბევრ ნამწვავს აგროვებდა ის სპორტული საზოგადოება დინამოს მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც სპორტსმენები გამოდიოდნენ და წეოდნენ. ბევრს ეწეოდნენ და აი ზუსტად იქ შეიძლებოდა აი ამ ყველაზე მეტ ქილის შევსება და ჩავიდა იმ ნანატრ სოფელში, სადაც ბებო და ბაბუ ელოდებოდნენ მას და სანამ სოფელში ჩავიდო და ასაიშნავი არის ელექტრობოძებს, რომ ბალერინებს ადარებს, აი სამი ელექტრობოძი, რომელიც ბალერინის ფეხებივით იყო დამდგარი ბანოჯის გზაზე. გზას განიხილავდა თავისებურად რეზო, აი ავზს იხსენებდა 360 ლიტრიანს მე მგონი და ყველა იმ პერიპეტიას რაც გზას შეიძლება შეხვედროდა და ბებო და ბაბუ, რომელიც მუდამ ცას გაყურებდნენ, დახვდნენ იქ და თავის შვილის ჩამოსვლას, ან გამოჩენას ელოდებოდნენ, რადგან ის ფრინავი იყო. თუმცა იცოდნენ და გრძნობდნენ, რომ ის გარდაცვლილი იყო. მაგრამ მაინც უდიდესი იმედით შესცქეროდნენ ცას და როდესაც დაუბრუნდათ შვილიშვილი ჩვენი რეზო, დიდი მხიარულებით და სიყვარულით აღწევს აი იქაურ ყოფას. ბებო ძალიან უყვარდა ბაბუ და განსაკუთრებული ჩანს ხო მისი გარდაცვალების მერე განსაკუთრებული სიყვარულით ექცეოდა მათ და თავისი დაბაჩუნობდნენ ეს ადამიანები და განსაკუთრებით ცდილობდნენ რომ რეზოსთვის მაქსიმალური კომფორტი შეექმნათ. განსაკუთრებული ადგილი ბოსტონის და მიმდებარე ტერიტორიების პარალელურად არის საპირფარეშო, რომელიც კარგად არის წარმოჩენილი ჩვენს ანიმაციაში.
და რაღაც პრობლემასაც გერმანელი მოუგვარებს ხო შემდეგ დაგვაგვის და შესაძაც მიდის ბანოჯაში ჩვენი გმირი ერთი მომენტი გაჩერდებიან და აი მეორე მსოფლიო ომის დროს ჩაგდებულ ტყვეებს გაატარებენ თეთრი ხიდი კი და აი ის ვისაც მიამაგრებენ ჩვენს რეზოს ბებიას და ბაბუას ის გმირიც გამოჩნდება პირველად რომელიც ბაბუა საერთოდაც არის სიმპათიურება რა თქმა უნდა არის სიმპათიურება იმიტომ რომ მისი შვილი შეიწირეს გერმანელებმა და ასე რომ სხვაგვარად არ შეუძლია შეიძლება დაეჭირათ კიდევაც ბაბუ რომ არა ბებო რომელმაც ხელი მოაწერა იმ უთყვარი ინტუიცია გაფრთხილებასაც ხო მიიღებს შემდგომ გადასახლებით ემუქრებიან თუ კი კიდე კი გერმანელები დაუშენს ხო ტყეებს საერთოდ გერმანელები ქუთაისში ძალიან ბევრი იყვნენ მეორე მსოფლიო ომის პერიოდში არა მარტო ქუთაისში მთელ საქართველოში და ლამაზი აშენებული სახლებიც არის ავტოქარხანაში გზაზე როდესაც დიდი სახლები გამორჩეული სახლები არის მაღალჭერიანი ძალიან კომფორტული ახლაც კი ფუფუნების საკმაოდ დიდი ფასი აქვს აი ამ ბინებს და საკმაოდ კარგად ნაშენები და კარგად გაკეთებული. არაერთ ქალაქში მინახავს ტყიბულშიც, თბილისშიც, ძალიან წყალტუბოშიც ძალიან ბევრი არის და აი ამ ტყვემ ძალიან დიდი როლი ითამაშა ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მოუწესრიგა ცივილიზაცია მართალია ბაბუა მისი წინა ყველანაირად ეწინა აღდეგება, ნაჯახითაც კი მისდევს, მაგრამ მაინც თავისას გაიტანს ხო? გადაარწმუნებს და უმრავლესობა თანახმა იქნება და მარტო ერთი ბაბუ რას როგორი იყო ჩვენი პატარა რეზოს ცხოვრება, ანუ ძილის წინ რიტუალი იყო დიდ მქარი წვიმა და კარგად ჩანს ხო? მოლოტოვის სურათი რომელიც ბოდიშ გაზეთი იქ პერიოდული გამოცემა რომელიც უსტვენდა ხოლმე ქარი შემთხვევაში სულ მასთან ერთად იძინებდა და აი სხვადასხვა სიზმრები ესიზრებოდა ისტორიული სიზმრები სხვადასხვის ჩვენს რეზიკოს და რეზო გაბრიელის ძალიან კარგად აქვს ლევან გაბრიელის აი ამ ანიმაციაში კარგად წარმოდგენილი ალეგორიულად მიუხედავად იმისა რომ 2018 წელს გამოვიდა ეს ფილმი რომ გერმანელები მაინც საბჭოთა კავშირთან შედარებით პროგრესული და ცივილიზებული ძალა იყო და ეს კარგად ჩანს იმ შემთხვევაში, როდესაც საპირფარეშოს კანალიზაცია გაუკეთა მან და უთხრა მათ რომ სახში უნდა ჰქონოდათ საპირფარეშო და ამის წინააღმდეგ რა თქმა უნდა გამოვიდა ბაბუ და თოფიც ესროლა მას, მაგრამ გააფრთხილა შემდეგ საბჭოთა ფუნქციონერმა რომ მსგავსი რამ არ ჩაედინა. ეს ისტორიული მოვლენა წეგანაც აღნიშნე რომ რეზო გაბრიელაძე ღრმად იყურებოდა ყველა ამ საკითხში და ბევრ ისტორიულ წყაროს ასწავლობდა და ამას კარგად დააკვირდა რომ გერმანელებზე ვამყარებდით ჩვენ უდიდეს იმედს 1918 წელს როდესაც დამოუკიდებლობა მოიპოვეთ და როგორ წარიმართებოდა ჩვენი ბედი რომ გერმანელებს გაემარჯვათ პირველ მსოფლიო ომში და მე როგორ იქნებოდა ზოგადად მოხდებოდა თუ არ მეორე მსოფლიო ომი არავინ იცის ამიტომ ამაში კარგად ჩაიხედა რეზო გაბრიაძემ და კარგად წარმოაჩინა ალეგორიულად და რაღაც მომენტები აი ამ ანიმაციაში ძალიან კარგად არის წარმოჩენილი და ზოგადად გერმანელები იმ დროისთვის ხარისხთან და სიძლიერესთან ასოცირდებოდნენ და აი განსაკუთრებულად კიდე აღსანიშნავია რომ ჩვენი გერმანელი მაქსიმალურად ჰუმანური და კარგი ადამიანი იყო და კარგად წარმოაჩინა ისინი რაც შეიძლება ვთქვათ იქიდან გამომდინარე რომ მისმა ოჯახმა განიცადა პირადად ომის საშინელება შეიძლება მსგავსი არ გაეკეთებია მათ. და შემდგომ გერმანელების ბარაკები და სიმფონიურ ორკესტრსაც კი შექმნიან ხო და ესეთი მუსიკა ჟღერს და არ ვიცოდითო ვინ იყვნენო ხო? ჰაიდენს ასრულებდნენ ძირითადად. და კი საკმაოდ მეორედ როდესაც ჩამოვა უკვე სოფელში უკვე ვეღარ იცნობ სოფელს იმდენად მოწესრიგებული ყვავილები გაშენებული და მოკლედ ძალიან ლამაზად გამოიყურება ბანოჯა და თვითონაც კი გაუკვირდება ისე ლამაზად არის. ზოგადად თვითონ რაც აი ამ ანიმაციაში არის წარმოდგენილი თვითონ ბატონი რეზო არა მარტო გენიალური სცენარისტი, მხატვარი, სკულპტორი, არამედ წერალი გენიალური წერალიც იყო. ქუთაისი ქალაქიაში აქვს ეს ყველაფერი, რაც აი ამ ანიმაციაში არის გამოცემული, ყველაფერი აქვს დაწერილი და საკმაოდ კარგადაც და ძალიან ჩანს რა მისი ხელის საკმაოდ მართალია მისი შვილის გადაღებულია, მაგრამ ეტყობა რომ ბატონი რეზოს
ხელი ეტყობა აი ამ მასალას. სხვაგვარად ალბათ არ შეიძლებოდა, ხო? ზალ სოფელში ქარი წვიმა და იქ კარგად არის წარმოჩენილი თუ რა მიზეზით კუტებოდნენ ხშირ შემთხვევაში? დიახ. ანდაზმოლი. და ამ საკითხის მოგვარებას ეცადა ჩვენი გერმანელი და მაგრამ საფუფაროდ მაინც კონსერვატორი აღმოჩნდა ბაბუ და ამ შემთხვევაში აღნიშნავს რეზო გაბრიაძე რომ ძირითადი პრობლემა რაც იყო აი ხშირად წვიმდა ჩვენსკენ და როდესაც მოხუცები გადიოდნენ საპირფარეშოში ძირითადად სველდებოდნენ და ამ დროს ცივდებოდნენ ამ ყველაფრის მოგვარება იკისრა ჩვენმა გერმანელებმა მაგრამ მაინც შეჩვეული ჭირი ამჯობინეს მათ და ერთი კარგი მომენტია, როდესაც ბაბუს ჰქონდა უძველესი ტრადიცია იაპონიიდან ჰალოტური კულტის ჩვენება ცისთვის და შემდეგ განიხურნებოდა ეს ღრუბლები. კარგი მომენტია აგრეთვე, როდესაც მათი ნათესავი ესტუმრა მათ ექსკავატორით და ცდილობს რაღაც საქმე გაუკეთოთ მათ და მშვენიერ საქმეს გაუკეთებს ჩვენს რეზოს, როდესაც დიდ ორმოს ამოთხრის, შიგ წყალი დაგუბდება, რადგან თიხიანი მიწა იყო და რეზიკო ბანაობს შიგ და დროს ატარებში გრილდება. სადაც მეგობრებიც კი გაუჩნდება თავკომბალები და შემდეგ ეწევა უდიდესი ურჩხული, რომელიც სინამდვილეში კამოჩი აღმოჩნდება და აკაც გერმანელი დაეხმარება, ხო? აიძულებს კიდეც რომ ამოვიდეს ორმოდან ჩვენ რეზიკოს. მოკლედ ყველაფერი ისე დეტალურად და ისე ლამაზად აქვს აღწერილი, როგორც ჭეშმარიტ ინტელექტუალ სცენარის შეესაბამება და ზუსტად აი ამით ფასობს და მისი ფილმები, რომლებიც მისი სცენარით შედგენილი ფილმები და გადაღებული ფილმები უდიდესი უკვდავი ფილმების სერიაში ყველა შესული და ეს არის ზუსტად გენიალობა რეზო გაბრიაძის. და ბაბუს გარდაცვალება ერთობ ტრაგიკული მტკივნეულია და ბებოს ასე ვთქვათ ყოველთვის ნოსტალგიურება და ისე ვერავინ ვარ. კი, ძალიან კარგია, მაგრამ უნდა ვთქვათ ხო ეს ფაქტიც, რომელიც შეიძლება სევდის მონგრელი იყოს ყველასთვის. კი, სამწუხაროდ შეიძლება ნათქვამი აქვს, რომ ბებოს აღარავინ ჰყავდა, რომ თმები მისთვის დაებანა და დაევარცხნა. არავის აკეთებდა ამას, იმიტომ რომ ბაბუაზე კარგად ამას სხვა ვერავინ გაუკეთებდა და საკმაოდ სამწუხარო ეპიზოდი არის ეს. ალბათ ასე არის, საერთოდ სიყვარულიც ასე არის, რომ ერთმანეთის გარეშე არ შეუძლიათ და ამიტომ გახდა ასეთი სამწუხარო ბებოსთვის ბაბუს გარდაცვალება. ზალ, ნანელა გადავიდეთ ხო ანიმაციის მეორე ეტაპზე უკვე? უკვე რეზო იწყებს მნიშვნელოვან გზაზე სულას. უკვე ძალიან ნაკლები დრო აქვს ზოგადად ანიმაციაშიც დათმობილი აი მეტაპს, როდესაც დიდ წარმატებებს აღწევს და ალბათ მისი თავდაბლობიდან გამომდინარე ყველაფერი ეს იმიტომაც არის და ასეც არის წარმოჩენილი. ყველამ ძალიან კარგად იცის მისი ისტორია და ერთ მომენტს გამოყოფ კიდე, როდესაც ადრახნია გამოეცხადება ჩვენს რეზიკოს, რომელიც ბიბლიოთეკაში ყველას ეშინია. მუშაობს და რადგან აი ამ რეციდივისტმა და ზოგადად საზოგადოებისგან ათვალწუნებულმა ადამიანმა არ იცის არც წერა და კითხვაშიც ცოტა მოიკოჭლებს, თხოვს რომ დაუწეროს მას წერილი, სასიყვარულო წერილი და კარნახობს კიდეც ტექსტს და თავისებურად გამოხატავს რა თქმა უნდა ამ სიყვარულს და აჩვენებს რეზიკო თავის თითს, რომელიც ძალიან სტკივა და შეხვეული აქვს და მიუხედავად ამისა ყველაფერს მაინც აკეთებს და დაეხმაროს ჩვენს ადრახნიას, რომ თავისი გულისწორისთვის, თავისი სათქმელი თქვას და მიაღწევს კიდეც აი ამას. სწორედ ამ წერილის დაწერის შემდეგ უკვე ვერავინ ბედავს, რომ ჩვენს რეზიკოს შეხოს აი ამ ჩვენი მიჯნურის ვერუბედავს ვერავ მფარველობის ქვეშ გადადის უკვე ის და როგორც საბოლოო ჯამში ჩნდება ეს ადამიანი აღწევს თავის გულისწორის სატრფოს გულის მონადირებას, რომელსაც არაერთი თაყვანისმცემელი ყავდა და რეზიკო არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი როლის შემსრულებელი და ფაქტიურად
შუამავალი, ვინც დაეხმარა ამ ორ ადამიანს ერთმანეთის პოვნაში და აი უდიდესი სიყვარულის გაღვივებაში. ანტონ, მაშინ თქვენ საყვარელ ეპიზოდს გითხარით ხო რა იმას, ალმა ისე დახატა ეს ეპიზოდი, ფიქრობ ერთ-ერთი გამორჩეული იყო ბატონის ზაალისთვის. ჯერაც თქვენ გაგგვანდეთ, რომელმა ეპიზოდმა დაიმსახურა განსაკუთრებული მოწონება? ყველა ეპიზოდი ძალიან გამორჩეულია, მაგრამ ალბათ ბოლოსთვის, ბოლო ეპიზოდი, როდესაც გერმანელი თავის მშობლიურ ქალაქში არის და წვიმები და წყალდიდობა და ერთი ამბავი არის და აი ახსოვს მაინც ბაბუის მიერ განხორციელებული ის რიტუალი და განახორციელებს აი ამ რიტუალს და შეწყდება წვიმაც. საკმაოდ იუმორისტულად არის. გამოადგა ეს ნაჩვენები. ზალ. ნანელა გადავიდეთ ფილმის. თვითონ ფილმშიც, ანიმაციაში ზოგადად არის ასეთი აღდგომის კვერცხებს უძახიან ჩადებულს სხვა მის ნაწარმოებებიდან ჩადებულ, როდესაც ფილმში რაღაცეები არის ჩადებული და ხვდება აი ქვევრიც ხვდება, რომელიც ბატონი რეზოს სცენარის მიხედვით არის დაწერილი, იგივე ადრახნიას ეპიზოდის თქვა ზალიკო, რა თქმა უნდა შეცვლილი, მაგრამ შერეკილებშიც მარგალიტას ეპიზოდი შეიძლება ამას შევადაროთ. იგივე არაჩვეულებრივ გამოფენაში, როდესაც ქუთაის აღწერს, თეთრხის აღწერს, შეიძლება პარალელი გავავლოთ. ძალიან ბევრი შეიძლება რაღაცაზე გამოვიდეს. ეპელაციის ჩანს კინძაძადან და საკმაოდ ბევრი ისეთ რაღაცები შეიძლება მე გამომჩა. ბევრი რამ მიხედავ თავად იმის ჩანს პასაჟები მისი სხვადასხვა მისი სხვადასხვა ფილმები. ალბათ უფრო ლევან გაბრიაძის ძემ გააკეთა ეს, თორე თვითონ ბატონი რეზო საკმაოდ თავდაბალი ადამიანი იყო და რა ვიცი, ასე მგონია. ნიჭიერი ადამიანების და გამორჩეული ადამიანების ერთ-ერთი კარგი თვისება თავმდაბლობა, ხო ბატონო? კი, ნამდვილად. ფილმის დასასრულისკენ გადავიდეთ ნელ-ნელა. ბრძანეთ ანტონ. ალო, ფილმის დასასრულ ძალიან კარგად სრულდება თვითონ ანიმაცია. სამწუხაროდ ქუთაის ტოვებს, ჯერ თბილისში გადადის, შემდგომ კი გადადის რუსეთში და ანუ რუსეთში ახორციელებს თავის ნიჭის ყველანაირად რეალიზებას. რა თქმა უნდა, იდეალიზებას და გუშინ ინტერვიუს უყურებდი რუსულ ტელევიზიასთან და თვითონაც არაერთხელ თქვა, რომ აი რა სცენარებიც მე დამიწერია და რაებიც შემიქმნია, ყველაფერი ერთსართული ერთ ოთახიან ბინაში სამზარეულოში მაქვს დაწერილი ყველაფერიო. აი ასეთი თავმდაბალი არის ბატონი ეს. ალბათ იქ მოდიოდა მუზები ზუსტად. ზალ, შევაჯეროთ ფილმის მთავარი ღირებულებები და როგორ ფიქრობ, რამდენად არის ცნობილი სხვადასხვა ასაკობრივ ადამიანებში? მე ფიქრობ, რომ ახალგაზრდათაობისთვის მაინც და მაინც ეს ყველაფერი არ არის კარგად ცნობილი და კიდევ უფრო მეტი პოპულარიზაცია ჭირდება ამ საქმეს და ამ ფილმში ღირებულებებად ნამდვილად არის ლამაზად ჩამოყალიბებული, როდესაც უბრალო ბიც მონდომების და საქმისადმი სიყვარულის ფონზე ყველაფრის გაკეთება შეუძლია. განათლების მოყვარული, წიგნის მოყვარული, მიზანსწრაფული ადამიანის თავდაბალი შრომა არის წარმოდგენილი აი ამ ფილმში და აი კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ფილმის ბოლო ნაწილში მას ყველაზე დიდი წარმატებები, როდესაც ხვდა წილად, ძალიან ისე გაკვრითა ყველაფერზე ნათქვამი, მან უძეს წარმატებას მიაღწია, ჯერ იქიდან გამომდინარე, რომ უცნობილეს ფილმების რეჟისორი იყო, შემდეგ მარიონეტების თეატრი დაარსა, შემდეგ უკვე საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საფრანგეთში და ევროპაში მუშაობდა და არაერთი მნიშვნელოვანი კულტურული დაწესებულების ხელმძღვანელი გახდა და საფრანგეთის ორდენის კავალერიც არის. ამ შემთხვევაში ჯილდო არის საფრანგეთის. ამ შემთხვევაში მან წარმოაჩინა საკუთარი ნიჭი მთელ მსოფლიოს წინაშე და იმ თავმდაბლობით და იმ სიყვარულით საკუთარი საქმისადმი წარმოუჩინა ჩვენს მაყურებელს თვალწინ და აი როგორ შეიძლება უბრალოებიდან და უბრალოებით აი ყველაფრის მიღწევა სწორედ თავარი ღირებულება არის აი ამ ფილმის და რეზო გაბრიაძე ნამდვილად არ მომკვდარა იმ ადამიანებისთვის და არ გარდაცვლა, ვინც კარგად იცის მის შემოქმედება, ან ზოგადად საშუალოდ იცის, ან ერთხელ მაინც უყურებია მის მიერ შექმნილი ფილმი, ბევრმა შეიძლება არც იცის მაგალითად და ახლა გაიგოს და ჩაუღრმავდეს აი იმ ფილმებს, რომლებსაც უყურებენ, სწორედ მისი ნააზრევით არის შექმნილი და ის ძირითადი სცენარები გარდაქმნილი მისებურად და ის ფრაზები, რომლებიც ყოველდღიურობაში ჩვენ მიერ არის გამოყენებული
მის გონებაშიც არაერთი დაბადებული რა თქმა უნდა იმ რეჟისორებთან ერთად ვისთანაც მშობ. იგივე ინტერვიუების დროს ხშირად ეუბნებოდნენ ან თქვენი ფილმები არ დაიდარდო მინო ფეოლა არაჩოულებრივი გამოფენა შერეკილები მაგრამ იმდენად თავდაბალი არ ამბობდა ჩემი ფილმები არ არის ან სხვისი გადაღებულია მე მხოლოდ სცენარისტი ვარ ან არაერთხელ უთქვამს ეს და ეს მიუთითებს მის თავდაბლობაზე ასევე ზალიკო მახსენა მარიონეტების თეატრი და არ შემიძლია ჩემი ახთოვანება არ გამოვხატო. ერთი წლის წინ ვიყავი, აი მარიონეტები სამწუხაროდ კორონას გამო დაკეტილი იყო, მაგრამ იმდენად შთამბეჭდავი იყო აი ის საათი, რომელიც ყოველ ერთ საათში გამოდის და რეკავს და პატარა თეატრალურ წარმოდგენასაც აწყობს. რო რა ვიცი ახთოვანებული დავრჩი იმდენად ლამაზად ყველაფერი არის ბატონი რეზოს ხელით არის ყველაფერი შექმნილი რა თქმა უნდა სხვადასხვა ადამიანების დახმარებით და ყველას ურჩევ რომ მივიდნენ და ნახონ ძველი თბილისის ცენტრში მდებარეობს აი ეს და მე მგონი იმ ქუჩას ალბათ რაღაცა გული მიძლევს რომ რეზო გაბრიაძის სახელს დაარქვენ ალბათ მნიშვნელოვანია რომ თაწმინდის პანთეონში კი, ძალიან გამხდარო რეზო გაბრიაძე და აქ კიდე ერთხელ არის დამტკიცებული მისი უდიდესი ღვაწლი, რომელიც მან საქართველოს და ქართველი მაყურებლის და ქართული კულტურის წინაშე შექმნა ყველაფერი ის, რითაც ჩვენ საზრდოთ დღეს. მოკლედ, მეგობრებო, დიდი მადლობა, რომ ბრძანდებოდით ჩვენთან ერთად. გისურვებთ ბედნიერ უქმებს. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბატონო ზალ, გისურვებთ ყოველთვის ფერად ნოტებს, რომლის სიმწირესაც თქვენ არ უჩივით და ანტონ თქვენს გისურვებთ სასიამოვნო დასვენებას და ერთი კვირით დაგემშვიდობებით, ხო? ყოველღრუბლიანი დღე გვაქვს, ალბათ არ წვიმს ამ დროისთვის, გონებ ნამდვილად არ წვიმს. ჩიტების ჭიკ-ჭიკი ისმის გარედან. ახლაც გესმის ამ წუთში? კი, კი, მესმის. ჭიკ-ჭიკებენ. მე მგონი გულში ჭიკ-ჭიკებს. შეიძლება ასეც. არა, მეცმესმის ფოთაშობის. ყველა მარტო ზალიკოს და საინტერესოა შემდგომში მან ბეცდები მოკალათ და რომ ჩიტები ჭიკ-ჭიკმაც მეც აქეთ არის მობილიზებული ჩიტები ახლოს და გვასმენინებენ თავიანთ ჭიკ-ჭიკს შემდგომ მხოლოდ ავტომობილების ჭიკ-ჭიკი ისმის რომლებიც ასე ჩაუქროლებენ ხოლმე განსაკუთრებით მაშინ როცა ზუსტად ჩემი გადაცემის დრო კი ბატონო მოკლედ დაგემშვიდობებით დღეისათვის და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად დროებით ვიჭებო ნახვას. თურფასო ტელემაყურებლობა გადაცემაში უოდღე ქუთაისში დღეისათვის ამით დასრულებულია. ჩვენი სტუმრები რა თქმა უნდა უცვლელად გახდნენ ზალხონელიძე და ანტონ სინატაშვილი. რაც შეეხება კომპოზიციას, რომელსაც მოისმენთ გადაცემის დასრულების შემდგომ ანარეკლი წარმოადგენს და მოდი მალე ეს ეწოდება. ფიქრობ, კარგი ვერსია გახლავთ ლადო და რეცეპტის კომპოზიციისა, რომელსაც მოусმენთ და ალბათ მოგეწონებათ და შემდგომ ისე გაკაცნიერდებით, რომ შესაძლოა შეიყვაროთ კიდეც. გემშვიდობებით ორ შაბათამდე, კარგი დასვენება თქვენ, ნახვამდის.